უნივერსიტეტი აღენებდა ამ საკითხს, მაგრამ ვინაიდან კენტო იყო, და თქვა აკუთრით ვერაფერი გაკეთეს. მაგრამ იმეთვითონებ, რომ გაითვალისწინებთ სტუდენტებიც მოთხოვნით, ყოველთვართან შეხვედრა იწყება მაგით. იქნებ რამენაერად შეღავათები ქონდეთ და მოერგოს იმ ტრანსპორტის მოძრაობა უნივერსიტეტის იმ ცოცხალ საქმიანობას, სანამ ჩვენ ისაჩუნას ჩალობთ, ეს პრობლემა არ იყო, მაგრამ დღეს პრობლემა არის სოფლებიდან და ქალაქის ყველა კუთხიდან სტუდენტთა გადაადგილებით. და რა თქმა უნდა, ფინანსური მხარეც.